მოგესალმებით, რუსეთს საქართველოს 2008 წლის ომიდან დღეს 11 წელი შესრულდა. ომში 200-ზე მეტი სამოქალაქო პირი, საქართველოს შეიარაღებული ძალების 130 სამხედრო მოსამსახურე და შინაგან საქმეთა სამინისტროს 19 თანამშრომელი დაიღუპა. 2008 წლიდან დღემდე უკვე 11 წელია საკუთარ ქვეყანაში იძულებით გადაადგილებულ პირად ითვლება 30,000 მოქალაქე. როგორ განვითარდა რუსეთ საქართველოს ურთიერთობები ამ დროიდან, რა შეიცვალა, როგორ გავიაზრეთ, როგორია საერთაშორისო მხარდაჭერა ჩვენ მიმართ და როგორი იყო უშუალოდ ომის დღეები? დღეს ჩვენ ამ თემაზე სტუმრად გვეყოლება ადამიანი, რომელიც უშუალოდ იღებდა მონაწილეობას 2008 წლის სამხედრო მოქმედებებში. ნიკა შღენტი შემოგვიერთდება. ნიკოლოს, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენთვის და ამ ომში მონაწილე ყველა ადამიანისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თარიღია და რა თქმა უნდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ისტორიები, რომლებსაც თქვენგან ვისმენთ. ამიტომ ჩვენ გისმენთ პრინციპში და ვისმენთ თქვენს ისტორიას და თქვენი თვალით დანახულ ომს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. უკვე 11 წელი გავიდა ამ ომიდან და 11 წლის წინ აგვისტოს დასაწყისში ესე დაიწყო, ესე რა ვთქვათ, ჩემი ისტორია. პირველ რიცხვებში, აგვისტოს პირველ რიცხვებში მე და ჩემი ძმა, კიდე რამდენიმე მეგობარი წავედით ხევსურეთში ლაშქრობაში. მაშინ ბარისახოს ზემოთ, ესე რა ვთქვათ, იქით ტელეფონი არ იჭერდა და ვიდრე არ დავბრუნდით, წარმოდგენაც არ ქონდა რა ხდებოდა ამ დროს ქვეყანაში. ჩვენ 7 აგვისტოს გადმოვედით ისეთ ადგილას ხევსურეთიდან ბარისახოსთან ახლოს, სადაც ტელეფონმა უკვე დაიჭირა და მომივიდა ჩემი მეგობრებისგან ორი მესიჯი. მე 110 ბატალიონში ვიყავე მაშინ, რეზერვისტებში ვირიცხებოდი და ჩემი ჯგუფელებისგან მომივიდა მესიჯი, სადაც ისინი ამბობდნენ ჯარში არ მოდიხარო, მეკითხებოდნენ, მაგ ხსენებაც არ იყო ომის. ცოტა არ იყოს გაუბრაზდი, იმიტომ რომ მაისში იყო ბოლო წრთნები რეზერვისტების და მაისიდან აგვისტომდე ძალიან ცოტა დრო იყო გასული და გაუბრაზდი რა დროს წრთნებია მეტი. მეორე დღეს უკვე ავტობუსის გაჩერებასთან რომ მივედი, გავიგე რომ ძალიან დაძაბული სიტუაცია, ფაქტიურად ომი არის დაწყებული, რუსეთი არის შემოჭრილი, ძალიან შევშინდი რა თქმა უნდა, როგორც ყველა. და სანამ თბილისამდე ჩამოვედი, ავტობუსშიც და ტელეფონშიც სულ სხვადასხვა ვერსიები ისმოდა ამ ომის შესახებ. ნუ ტელევიზია ერთ გადმოსცემდა, ხალხში სხვა ჭორები იყო გავრცელებული, ამ ჭორებს კიდე მიუბრუნდები, დაბრუნდი სახლში და შევეხმიანე ჩემ მეგობრებს. ნაწილი უკვე კომისარიატიდან წასული იყო გორისაკენ, მე ჯერ სახლში, მე გავემგზავრე კომისარიატში და იქიდან უკვე ვაზიანის სამხედრო ბაზაზე გადაგვიყვანეს. გზაში მოვიდა ცრუ ინფორმაცია, რომ რეზერვისტების ერთ-ერთი ავტობუსი დაიბომბა და არცერთი რეზერვისტი არცერთი არ გადარჩენილა. ეს მე გავიგე, რომ ეს ტყუილი აღმოჩნდა. ვაზიანში რომ მივედით, ვაზიანის ახლოს ჩამოაგდეს რუსებმა ბომბი, უკვე დაბომბილი იყო ვაზიანი. იქ ავიღეთ ჩვენი შეიარაღება, ვნახე ნაცნობი რეზერვისტები და ავიღე ჩემი აღჭურვილობა, დაახლოებით 300-მდე ტყვია დაგვირიგეს და სამხედრო კოლონის ნაწილ ერთ-ერთ ავტობუსში ავეგეთ. იქიდან უკვე საკმაოდ გვიანი იყო, საღამო იყო, ეს ხდება 8 აგვისტოს, როდესაც გორში წავედით. გორში აპირებდით შესვლას, იქ ქაური ბრიგადის ბაზაზე უნდა შევსულიყავი, თუმცა ამ დროს იქ უკვე არეულობა იყო დაწყებული. ინფორმაცია მოვიდა, რომ ფოთი დაიბომბა და ახლა გორის ბაზის დაბომბას აპირებენ, ასე რომ წაგვიყვანეს უშუალოდ ქალაქში და მთელი ქალაქი ჩაბნელებული იყო. ერთადერთი ცენტრალური მოედანი იყო განათებული, სადაც შეკრიბეს ძალიან ბევრი რეზერვისტი. არ იყო თლად კარგი გადაწყვეტილება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ქალაქში ერთადერთი განათებული დიდი მოედანი იყო და იქ ერთი დიდი მწვანე ლაქა იყო, ათასობით რეზერვისტი. ნუ ამ ეს მალევე მივხვდით, ჩვენ თვითონ მივხვდით და გავიშალეთ ქალაქში. შემდეგ ვიპოვეთ ჩვენი ნაწილები, ცოტა არეულობა იყო, მაგრამ მაინც ვიპოვეთ ჩვენი ასეულები, ჩვენი ოცეულები და გავნაწილდით ქალაქში. პირადად მე და ჩემ მეგობრებს, მეგობრები გავანაწილეს გორის უნივერსიტეტში, სადაც გავათენეთ ღამე. როგორ გითხრათ, ეხლა ძალიან ცუდი ღამე იყო, რა თქმა უნდა, ომია დაწყებული. გორში ვართ და ფანჯარაში რო ვიყურებოდით, სანათდებოდა განუწყვეტელი სამხედრო მოქმედებების გამო. თუმცა მაინც იქ ჯგუფელები აღმოჩნდით, რეზერვის მეგობრები აღმოჩნდით და დავიწყეთ რაღაცაზე საუბარი, ხვალრავქნათ, როგორ მოიქცეთ, როგორ იქნება ყველაფერი. გათენდა 9 აგვისტო და ძირითადი
დღის პირველი ნაწილი, ისევ როგორში ვიყავით, უნივერსიტეტის შენობიდან გადაგვიყვანეს კულტურის სახლის ტერიტორიაზე, იქ შეკრიბეს და ველოდებოდით მომდევნო მითითებებს, მომდევნო ბრძანებებს. ძირითადად იქ ვიყავით უნივერსიტეტელი სტუდენტები, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, რაც მახსოვს ძალიან ბევრი ნაცნობი. Და ამ ლოდინისას დაიბომბა რამდენჯერმე გორი, მათ შორის ძალიან ახლო ჩამოვარდა ბომბები თუნდარამ კულტურის სახლთან, დაიმსხვრა შუშები, საბედნიეროდ არავინ დაშავებულა რეზერვისტებისგან სერიოზულად და ნაწილი ეხმარებოდა უშუალოდ გორშის ამ დაბომბვისას დაზარალებულ გორელებს. რაც დრო გადიოდა, უფრო და უფრო იმატებდა ქალაქში პანიკა, რადგან ჭორები ვრცელდებოდა ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან ჩქარა ვრცელდებოდა. მაგალითს გეტყვით, მეოთხე ბრიგადა, რომელმაც ერთ-ერთი გამორჩეული სამხედრო ნაწილი იყო, რომელიც 2008 წელს იბრძოდა, მეოთხე ბრიგადაზე მოდიოდა ჭორები, რომ მთლიანი ბრიგადა არის ამოწყვეტილი, ესე რომ ვთქვათ, და შეიძლება 20 კაცამდე თუ არის გადარჩენილი. ზოგადად რთული იყო ამის დაჯერება, თუმცა ერთ-ერთმა თვითონ მეოთხე ბრიგადის ჯარისკაცმაც გააჟღერა ეგა. მოკლედ ეს ჭორები იყო ერთ-ერთი მთავარი იარაღი და დღემდე რჩება რუსეთის მთავარი იარაღი. პროპაგანდა და ჭორები ახსენეთ თქვენ ახლა, მე როგორც ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რომელსაც ისინი იყენებენ არამედ საქართველოს წინააღმდეგ, პრინციპში არც უკრაინაში და არც სხვა ქვეყნებში სხვაგვარად არ მოქმედებენ, ხო? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ მაგ თარიღებზე, არის ხოლმე ძალიან საინტერესო დისკუსია, რომ 8 აგვისტოს უნდა ვისაუბროთ თუ 7 აგვისტოს, მაშინ როცა თქვენც და ჩვენც ვიცით, რომ 8 აგვისტოს შეიძლება ჩვენ რაღაცა საპასუხო იერიშზე გადავედით, მაგრამ იქ მასირებული დაბომბვა გაცილებით ადრე დაიწყო. ამგვარად რუსული პროპაგანდის ირგვლივ რო გვითხრა, აი რა გავლენა ქონდა უშუალოდ სამხედრო მოქმედებების დროს ამ რუსულ პროპაგანდას და ამ დროის განმავლობაში, რაც ომიდან გამოვედით, უფრო სწორად აქტიური ფაზიდან გამოვედით და რაღაც 11 წელია ეს ვითარება გრძელდება, როგორ შეიცვალა ჩვენი როგორც სახელმწიფოს მიდგომა, ვისწავლეთ თუ არა ამ პროპაგანდასთან გამკლავება? პროპაგანდას რაც შეეხება, აი როგორც მოგახსენეთ, ომის დროს ძალიან ბევრი ჭორი ვრცელდებოდა. ერთი სიტყვა, რომ აი რომ მომეფიქრებინა იქ უშუალოდ და მეთქვა, რომ თქვათ დაიბომბა კახეთის ერთ-ერთი სოფელი და ყველა ამოწყდა, ეგრევე გავრცელდებოდა. რა თქმა უნდა, მე ამას არ ვიზავ, თუმცა ბევრი აკეთებდა ამას. არ ვიცი საფუძვლები ქონდა ამას თუ არა. Ну, ეს იყო ძალიან აი დემორალიზაციას ახდენდა, როგორც ჯარისკაცების, ასევე ჩვეულებრივი მოსახლეობის. როდესაც ტელევიზია ერთ გადმოსცემდა, რომ არის გარკვეული წინსვლა ქართული ჯარისხვიდან, ამ დროს ჭორები ვრცელდება, რომ პირიქით ქართული ჯარი შეიძლება ითქოს მთლიანად განადგურების პირას არის, ასე რომ ვერ ხვდები რა ხდება, ამ დროს გორი იბომბება, ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, რა თქმა უნდა, საბედნიეროდ აქტიური ფაზა ომის შეწყდა იმავე წლის აგვისტოშივე, თუმცა გრძელდება ინფორმაციული ომი, გრძელდება გატაცებები, ის ტატუნაშვილი აწამეს მოკლეს, 82-ა მოკლეს, ასე შემდეგ და ეს ტრაგედიები თავისთავად და ახლა ძალიან დიდ ჩემი აზრით, მე არც პოლიტოლოგი ვარ, მე არც სოციალური მეცნიერებების ესე რომ ვთქვათ სპეციალისტი ვარ, მე ვარ ისტორიკოსი, თუმცა რუსეთის მიდგომებს არ ჭირდება განსაკუთრებული განათლება, უმაღლესი განათლება, განსაკუთრებული სპეციალობები. ეს არის მათთვის ძალიან დაბიო, ძალიან, თუმცა ძალიან ეფექტური მეთოდები. დღეს ძალიან გამძაფრებული არის საინფორმაციო ომი და საბედნიეროდ არიან ქართველი მოხალისეები, ესე რომ ვთქვათ, Facebook-ში განსაკუთრებით, ვინც თავის თავზე იღებს კონკრეტული ინფორმაციის გადამოწმებას და უკვე რეალური ინფორმაციის მოწოდებას. აი ეს საინფორმაციო უსაფრთხოების ლეგიონი თუნდაც და კიდე რამდენიმე ესეთი გვერდი, მეხუთე კოლონა საქართველოს და ასე შემდეგ. და დღესდღეობით ძალიან გამძაფრებული არის ეს საინფორმაციო ომი, რესურსები რა თქმა უნდა მთლიანად რუსეთის მხარეს არის, მათ გაცილებით დიდი რესურსები აქვთ. მთელი სახელმწიფო მუშაობს ამაზე, ჩვენთან ძირითადად შეიძლება ითქვას, ეს უფრო აი სამოქალაქო აქტივობებზე არის დამოკიდებული, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. ნიკოლოს, დღემდე ისმის მოსაზრებები და ისმის ასევე სახელისუფლებო დონეზე
დამოკიდებულება, რომ ომი დაიწყო საქართველოს. საინტერესოა, როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ და როგორ შეიძლება იყოს ალტერნატიული კითხვები, აი ამ მოსაზრების გასაბათილებლად და როგორ შეიძლება იყოს ასევე სახელმწიფოს დამოკიდებულება ყველა ამ ასე ვთქვათ, გამოვლილი წლის შემდეგ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს კითხვა აღარ დაისვას. კონტრკითხვები უნდა დაიცვას, სავარაუდოდ, როდესაც ადამიანს რო ომი დაიწყო საქართველოს. რას გულისხმობს ის ამაში? თუ მე ხა როგორც მოგახსენეთ, მე არ ვარ არც იურისტი, მე ვარ ისტორიკოსი, მაგრამ მოდით ვისაუბროთ ესეთ ენაზე. ოფიციალურად არსებობს საქართველო სახელმწიფო და რუსეთი. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო ბუნებაში არ არსებობს. სწორედ ცხინვალიდან და მის შემოგარენიდან იბომბებოდა ქართული სოფლები, ქართული დასახლებები იყო მსხვერპლის და ეს ყველაფერი დაფიქსირდა თუნდაც აი ილია უნივერსიტეტის სეისმო სადგურების მიერ. ეს არის ფიზიკური სეისმო სადგურები, რომელიც აფიქსირებს მიწისძვრებს, ხო? და ამ სადგურებმა დააფიქსირა მსხვილ კალიბრიანი ჭურვების გამოყენება საქართველოს ტერიტორიაზე. საქართველოს კონტროლირება სოფლებში ფეთქდებოდა მსხვილ კალიბრიანი იარაღი, რა თქმა უნდა, იყო ნასრული ცხინვალის, ესე რომ ვთქვათ, სეპარატისტული რეგიონიდან. ამ დროს ჩვენ გადავედით საპასუხო ქმედებაზე, ხო, ჩვენ ვუპასუხეთ. ანუ ოფიციალურად, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ვართ სახელმწიფო. ჩვენ ვუპასუხეთ, მაგრამ ეს მავანმა შეიძლება გამოიყენოს, როგორც აი საქართველოს დაიწყო ომი. მოდი დავსვათ კონტრკითხვები. რა ითვლება ომის დაწყებად? ეგრეთ წოდებული მძინარი ცხინვალის დაბომბა, ხო, საერთოდ სისულელეა, როდესაც თვითონ რუსული არხები ამბობდნენ, რომ ცხინვალი ოკუპის იყო ბოდიში, ევაკუირებული იყო უკვე ამ დროს, მათ იწოდნენ, რომ ჩვენ ეგრეთ წოდებულ თავდასხმას ვაპირებდნენ, მათ იზრუნეს ცხინვალელებზე და ისინი დაცალეს, ქალაქი დაცალეს. ამაზე ისიც მეტყოლებს, რომ ხა რუსეთის ეს მედია, ეს სახელმწიფო მანქანა ვერსად ვერ იყენებს ეგრეთ წოდებული მძინარე ცხინვალელების ეგრეთ ესე ვთქვათ გვამეთ. თუ დაუბომბეთ მძინარე ცხინვალი ადგილობრივი მშვიდობიანი მოსახლეობა და დიდი მსხვერპლი იყო, რატომ არ არის ამის ვიდეო მასალა, რატომ არ არის ამის ფოტო მასალა, რასაც რუსეთის ეს სახელმწიფო მანქანა აუცილებლად გამოიყენებდა. ასე რომ მანამდე რამდენიმე დღის განმავლობაში იბომბება ქართული მხარე, არის სხვერპლი, ეს რატომღაც ესე იგი არ ითვლება ომის დაწყებად, მაინდამაინც საპასუხო იერიში, საპასუხო ზომები ითვლება ომის დაწყებად. თვითონ სახელმწიფო ამ შემთხვევაში მე პირადად როგორც ყოფილი რეზერვისტი მე ძალიან წკინს, როდესაც სახელმწიფო პირებისგან მესმის ბრალდებები, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი, ეს ყოველად დაუშვებელი, ყოველად წარმოუდგენელი სრული სისულელეა. ასე რომ აი ესეთ კონტში შეკითხვები ვფიქრობ არის ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ადამიანი, ვინც კონკრეტული მიზნებით ამბობს და აბრალებს ჩვენ სახელმწიფოს აგრესიას, აი ამ კითხვებით უნდა შევიყვანოთ ის ადამიანი ჩიხში და უბრალოდ უნდა გავაჩუმოთ. მე პირადად როგორც რიგითი მოქალაქე ასე ვფიქრობ. ნიკოლოზ, დიდი მადლობა, უნდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გავიხსენეთ არა მარტო ომის დაწყების პირველი წუთები და საათები, არამედ იმისთვისაც, რომ თქვენი ვერსია შემოგთავაზეთ, თუ როგორი კონტრკითხვები უნდა დაუსვათ ადამიანებს, რომლებიც ჯიუტად ამტკიცებენ, რომ საქართველოს დაიწყო ომი, დაიწყო თავის ტერიტორიაზე. არ ვიცი, მეც ყოველთვის ვცდილობ, რომ ზუსტად იგივე ლოგიკური თანმიმდევრობით და ლოგიკური ჯაჭვით. ანუ მათი ეს განცხადება ყოველად ალოგიკური არის და ასე რომ ლოგიკით უნდა მიუდგეთ, რომ უბრალოდ ისინი განვაიარაღოთ. მე ვარ ყოფილი რეზერვისტი, მე ვარ ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე, რომელიც ჩემაც გამოხატავდა და ამერწმუნებს ყოფილი ჩემი ასეულის რეზერვისტები და ვფიქრობ ყველა რეზერვისტი ჩემაზე არიან, რომ ომი რა თქმა უნდა დაიწყო რუსეთმა. ოკუპანტი ცოტა არ იყოს ისეთი სიტყვა მეჩვენება, ძალიან მსუბუქი სიტყვა, რუსეთი არის ჩვეულებრივი დამპყრობელი, რომელმაც განახორციელა ინტერვენცია საქართველოში, ბოლო ინტერვენცია 2008 წელს, თორე მანამდე რა თქმა უნდა ამას წლები ითვლის მათ შემოჭრას და მათ აგრესიას. დიდი მადლობა. როგორც ვატყობთ, არც გამოირჩევა სურვილით, რომ გაჩერდეს, ხო? დიდი მადლობა ნიკოლოზ. ნიკოლოზ ჟღენტი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ საუბრობდით 2008 წლის 7 აგვისტოზე, 11 წელი გავიდა შეიძლება ითქვას ომის დაწყებიდან.